მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი საინტერესო ვიდეოთი და უფრო კონკრეტულად ვლოგით. საკმაოდ დიდი ხანია ჩემს არხზე არ ყოფილა ვლოგი და ვიცი რომ ძალიან მოგენატრათ და ინსტაგრამზეც მწერდით, ამიტომ რა თქმა უნდა დღეს ვიღებთ ვლოგს. თან მივდივართ ძალიან ლამაზ ადგილას, კახეთში, ულამაზეს სლობოდას ტბაზე და მოკლედ გადავიღებთ ვლოგს, გაგიზიარებთ როგორ დავისვენებთ ჩვენს დაბრძილებებს და ასევე გაჩვენებთ ნიტიკოს, რომელმაც უკვე დაიძინა, როგორც კი გამოვედით. დაიძინა და ძალიან კაია ეს, იმიტომ რომ არ იგრძნობს გზას და დაღლას და მგზავრობას. ეხლა უკვე გავედით თბილისიდან და დაახლოებით 2 საათში ვიქნებით ადგილზე. ცოტა შორი არის, მაგრამ არა უშავს. მივდივართ 2 ღამით და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დაგვხვდება კარგი ამინდები. იმედია რაცო, ამინ. შევხვდებით კახეთში. ყოველთვის როცა მინდა ლამაზი კადრის გადაღება, ესე გზის, ყოველთვის თეთრი მარშრუტკა აუცილებლად უნდა იყოს ამ კადრში. აი მართლა ყოველთვის დაკვირვება მაქვს. სტორი იქნება თუ ვლოგი იქნება, აუცილებელი ატრიბუტი არის ეს. რომ კადრი გააფუჭოს. ისი არიღებს კადრს. აი, ულამაზესია. მაგრამ ეს რა არის? რა არის? ნიტი! ეს თელგზა ეძინა და რაღაცნაირად გაბრუნებული. სანამ ნიტი ერთობა ბავშვებთან, ეხლა გაჩვენებთ ჩვენს ოთახს. მოკლედ, ამ ოთახში ესე დაგვხვდა 1/10 საწოლი, ბავშვის საწოლი და დიდი საწოლი. მოკლედ, აქ ესეთი სტანდარტული ჩვეულებრივი აბაზანა, მეგობრებო. ცოტა სიბნელეა, მაგრამ მგონი მაინც დაგანახებთ. და საკმაოდ ესეთი ვრცელი და ესეთი ტევადი ოთახი არის თავისი კარადით. სულ ესაა, მოკლედ ძალიან გვშია ყველას და ეხლა სასწრაფოდ მივდივართ რესტორანში. ნიტი, რასაკეთებდე? მოვედით რესტორანში, სადაც ვჭამოთ ძალიან ლამაზ ხედზე. ნიტის ვერ ვაყენებთ აქედან. ბედნიერია ქვიშაში თამაშით. გავიდა 2 საათი. მოდი ჩემთან. და იგივე სიტუაციაში ვარ. მოდი ჩემთან, მოდი. მამა. მოვედით სპაში. მოდიდე. უკვე 10 საათი დაიწყო, მაგრამ მეტის ენერგიების დახარჯვა სჭირდება, რომ მე კარგად და ადვილად დაიძინოს. ამიტომ წავედით აუზზე. ხელს აუზზე ვართ მხოლოდ ჩვენ. დილა შვიდობის. ძალიან ლამაზი დილა გაგვითენდა, იმიტომ რომ ზემ გამოანათა. გუში საკმაოდ გვიან დავიძინეთ, მაგრამ მე მგონი გამოძინებულები ვართ და რაც გავიღვიძეთ, მოკლედ ნიტი ამბობს მნიამნიას, ამიტომ წავედით ეხლა და ვისაუზმოთ გარეთ მელოდებიან. როგორც ყველა ნამდვილი ქალი, ნიტის დილით არის ცუდ ხასიათზე, სანამ არ ისაუზმებს. ამიტომ ეხლა დროზე ვაჭამოთ, სანამ ძალიან გვეჩხუბა. და შეხედეთ უბრალოდ როგორი მზიანი და კარგი ამინდია. იმისდა მიუხედავად, რომ არის დაახლოებით 10:30, უკვე ძალიან ცხელა. მე მგონი დღის უმეტეს ნაწილს დღეს გარეთ გავატარებთ. წავედით. ეხლა უცებ გაჩვენებთ საუზმეს. ყველაფერი არის უგემრიელესი, უგემრიელესი და ძალიან კარგი მომსახურება აქვს. სუპერ პერსონალია. შეხედეთ რა შეურაცხყოფია. Grazie, ich brauche აი, ასე. ეგ ვისაუზმეთ ჩვენ, ეხლა კი წავედით. ნიტი ასე დამოუკიდებლად სეირნობს თავისით. რაც თავარია ჭამა და ეხლა მშვიდად არის. და ხალხზე პრენჭება. ნიტი თმა ბილეტა დაიშალე. დე.
ნიტიკა ჩაიცნობ თავის საცურავ კაიწურზე ჩაოდ აუში ხა წავიდეთ ნიტი რა ლამაზი ხარ ნიტი ხელი დაგვიქნიედე პრივეტ სად მიდიხარ Taram, ესეც მე გავემზადე მოკლედ მიმაქვს ჩემი უსაყვარლესი ესტედერმის განსარუჯი სპრეი რომელიც თან შეიცავს SPF-ს და არის ძალიან უსაფრთხო და ჩემი უსაყვარლესი ასევე ესტედერმის ჩანდა. მოკლედ რისი თქმა მინდოდა თუ ჩამოხვალთ ლოპოტაზე აუცილებლად აიღეთ ნომერი პირველ სართულზე იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კომფორტული ნომერი რაც კი შეიძლება გქონდეთ თან მithumetes თუ ბავშვთან ერთად ხართ და ეტლი გაქვთ წარმოვიდგინე პირველივე სართულზე ხარ და ეგრევე გამოდიხარ ეზოში, სადაც გაქვს აუზი და ყველაფერი არის ძალიან კომფორტულად მოწყობილი, ასე რომ ეს პატარა რჩევა გაითვალისწინეთ ჩემგან. აქედან მე როგორც ხედავ, ნიტიკო არის მამაზე აკრული. ზოგადად ნიტი არის ძალიან ფრთხილი ბავშვი და ყოველთვის სიახლეებს ძალიან უფრთხის ხოლმე. შარშანდელი აუზში ჭყუპალაობა აშკარად დაავიწყდა და მოკლედ ახლა თავიდან უნდა გავახსენოთ. აი როგორ იღებენ დედების ზაგარს. მეხატება ეს. მაგაზე კაისის დაიხატავ მე. აი ისენებს ნტინებიობს. მარა შვები მა. ხუდი დაუშავდა. საბოლოოდ მაინც ვიპოვეთ ნიტის მოსაწონი გასართობი. ქანაობს, მაგრამ ცოტა ნაწყენია მაინც. ნიტა არის წამოსული რუჯის მისაღება დაშკარად, იმიტომ რომ აუზში არ მოყვება, მაგრამ ეგ მშვენივრად ერთობა თავისთვის. მოკლედ ნიტიკო დავაძინეთ ახლა და ბრუნდებით აუზზე. ნომერში დავტოვე ჩართული ვიდეო ძიძა, საიდანაც ვაკონტროლებ, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის აუზი და ეხლა მივდივარ სიმშვიდეში გასარუჯად, სანამ ნიტის წინავს მოვასწრებ. მე მგონი მოვასწრებ. სასწაულად გაგვიმართლა ამინში, იმიტომ რომ დღეს წესით უნდა ყოფილიყო წვიმა, მაგრამ როგორც ხედავთ, იდეალური ამინდია, ამიტომ ჩვენ სახლში და ნომერში ვერაფერს ვერ გავჩერდებოდით და ვსეირნობთ. ნიტიკო და ულამაზესი ვარდების ხეივანი. ყველანაირი ფერის ვარდია, აბსოლუტურად და მთელს ტერიტორიაზე არის ესე იდეალურად მოვლილი და გაფურცქნული ვარდები. უცებ მინდა რომ გაჩვენოთ როგორი ლამაზი განლაგება აქვს სასტუმროს, ეს არის ევროპული რესტორანი, აქ არის ნომრები და აქეთ ეს მწვანე მთა, მოვლილი ბაღი, ჩიტების ჭიკ-ჭიკი და მოკლედ სრული იდილია. ძალიან კარგად დავისვენეთ და ძალიან გული მწყდება რომ ხვალ უნდა წავიდეთ. დე როგორ დაიშვენე, კაი იყო? ეს არის სხვა აუზი და აქაც რა მაგარია. და კიდევ ერთი აუზი. ეს არის ჩვენი სავახშმო მაგიდა, რომელიც არის უზარმაზარი, იმიტომ რომ ვართ ძალიან ბევრი. მეგობრებო, როდესაც მივიდივარ ხოლმე დასასვენებლად, ვცდილობ რომ წავიღო თავის მოვლის ის პროდუქტები, რომლებიც ძალიან მჭირდება და ძალიან მომწონს და ეხლა მინდა რომ უცებ დაგათვალიერებინოთ, თუ რები მაქვს წამოღებული. პირველი ეს არის ავანტის მიცერალური წყალი, ეს არის მიზონის ვერცხლის დასაბანი ქაფი, რომლის თავსახურიც ნიტიმ დამიკარგა და ამიტომ გამოიყურება ეს საწოდავად. შრატი, რომელიც არის ჰიალურონის მჟავით, თვალის კრემი, რომელიც არის მიზონისგან, ფარმასის დამატენიანებელი საცხი, რომელსაც აქვს გელის სტრუქტურა, დამცავი სახისთვის, ეს არის 50-იანი SPF-ით ავენის, რომლის თავსახურიც ასევე ნიტიმ დამიკარგა. მეგობრებო, დამრჩა კბილის პასტა სახში ჩვენთვის და ვიყენებდით ეს დღეები ნიტის კბილის პასტას, რომელიც არის ისეთი გემრიელი, რომ მივხვდით თუ რატო ჭამს ხოლმე ნიტი კბილის პასტას. ძალიან გემრიელია. ნიტის პირველი ველოსიპედზე დაჯდომა. პიპია. სხვა ბავშვები რომ დაინახეთ, ითენად ძალიან უნდოდა. ნიტი აღარ ჩამოდის, უკვე ისე მოეწონა, რომ კატაუში ხასო. აღარ უნდა ჩამოსვლა. ნიტი კაია? კი.
მამა, კაია? ძალიან. მიგვახოდა დასასრულს ჩვენი დასვენება, უკვე გავაბზადეთ, ჩავაგდით და ნელ-ნელა უნდა წავიდეთ თბილისისკენ და ძალიან გულიწდება ყველას, რომ უნდა დავბრუნდეთ თბილისში, მაგრამ უკვე ხვალიდან ჩვეულ რეჟიმში მუშაობას უნდა შევუდგეთ, ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ ხშირად მოვახერხებთ ხოლმე შაბათ-კვირას სადმე თბილისიდან გამოსვლას და ამ ზაფხულს კარგად გამოვიყენებთ. ბატებთან ურთიერთობაც დაამოყარა ნიტი. ესეც ასე გამოვედით მეგობრებო უკვე ლოპოტა და ნიტის დაეძინა მაშინვე. აი და შეგვიძლია რომ შვიდად ვიმგზავროთ, იმედია მალე ჩავალთ და არ დავიღლებით და ძალიან გულიწდება რომ 2 დღეში წამოვედით, თუმცა იმედია რომ მალე ისევ დავბრუნდებით კახეთში. ეს დასრულდა მოკლედ ვოიაჟი. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი და გემშვიდობებით დროებით. აბა უკეთ საგლიერ და ვენახეთ.